გადაღება გვინდა წერივარ არა არა ესე არა ეს კარგად გადავიდა არ სამოწაე არ დაგვიწერო ჩემი დედა დაშა მოდი მიუშვი და მალე წავა ნუ დაეხვევი რა მოდი მიუშვი და მალე წავა და შენ მალე მიხარ ხო თითო თითო კაცი რა არ შეიძლება ასე გააკეთო ეს ჩაწერე არა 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 ჩაწერე არა ჯაჟი ამ ეფრა ეფრა და აი ხედა გამოდიახეთო მეგობრებო ძალიან ხოთ რომ რიგი დავიკავოთ ნორმალურად დავაწებით მაგიდას 50 წლის კაცი ადამიანები